იმაში დაფისა. საათიანი ხემაყურებს რომელია? რომელ საათზე გავიგოძე? აა, გავიგოძე? 9 წუთებზე. აბა 9 საათზე. მოდით. Make my defenses fall. You always lose in my. ვილა იწება ადრე, 8-დან 9-მდე. როდესაც 35 წლის ზემოთ ნაოჭი ძალიან გაწუხებს, როდესაც დეპრესია გიპყრობს, რომ შენ ბერდები აღარავის აღარ ჭირდები, ნელ-ნელა ეს გეპარება არ არსებულია, რაც ამდა რეალიზებული და წარმატებული იყო ქალი ხარ, ხო? აღმოაჩენ რომ აი ვარჯიშით, ჯანსაღი ცხოვრების წესი დილით ადრე გაღვიძებით, სიგარეტობებით, მაგრამ გლუტენზე მიუღებლობა თუ გაქვთ თუ არა გაქვთ, რა მნიშვნელობა აქვს ამ მავნე ნახშირწყლების გარეშე ცხოვრობთ? აღმოაჩენ რომ უკეთ აი ეს რაღაცა ძალიან უბრალო მოთხოვნები საკუთარ თავის მიმართ, რაღაცა პრიმიტიული მოთხოვნა, რომ თურმე ნაოჭი არ ქონდეს, რომელიც ამ დროს იმ ხელამე ხსიერებას ინახავს შენ ცხოვრებაზე, რომ შეიძლება ის ერთი ნაოჭი გიყიდეს ყველაფრად, იმიტომ რომ შენ ცხოვრების ყველაზე მაგარ ეპიზოდს ინახავდეს. ანუ მიხვდები რომ ეს ყველაფერი არის რაღაცა მოგონილი, ჩვენ თვითონ ვიგონებთ და მოკლედ აი გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი ეტაპები იქნება, იმიტომ რომ ძილის ფაქტორი არის არსებითად მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენი ფსიქიკა მწყობში ჩადგეს, ჩვენი ორგანიზმი მწყობში. ჯერ უბრალოდ მინდა რომ სცადონ ადამიანებმა, დილით ადრე გაიღვიძონ. და დილის 9 საათზე გაღვიძება დაიწყო, მაშინ როცა შენთან ერთად ყველაფერი იღვიძებს, როცა ეს შეგრძნება გაქვს, რომ აი შენ ქალაქთან ერთად იწყებ. არის აი ეს ამ ეტაპზე მისვლა არის ყველაზე მთავარი. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მთავარი ეტაპი ხა მეწყება ცხოვრების. აი ხა აი ამ ჟანრში არის ყველაზე მნიშვნელოვანი. როდესაც ჯანსაღი ცხოვრების წესი ცხოვრებას იწყებ, სწორად ყვებას იწყებ, სიგარეტს თავსანებებ, ვარჯიში წყებ, ხვდები რომ აი შენთვის უნიშნულო ხდება ეს დეტალები. ბევრი ამას შეგეხმარება მოკლედ რა. აი მე რაღაცა ბოტოქსსა და ბოტექსზე აღნერვიულობდა. მე მაგალითად ყავ ჩემი კონკრეტული ექიმი გია, ძალიან ხთოთ არამოჭრათეს გვარამია, იმიტომ რომ ჩემი ძალიან ისეთ მნიშვნელოვანი ადამიანია და ყველა დეპრესიის დროს გიასთან გავბოდი. და ვნებრო გია, ვსო, დეპრესია მაქვს, მომეჭერი მკლავზე, ნახე როგორ მკიდია და გია, ვსო, ბერდები, აი აქ რომ ნაუჩსა და ნაუჩ შორის ჩაღრმავებაა, გადამიჭე. და სულ ვნებრო, კი, ნანუყა, როგორ არის, რომ წადი და 10 დღეში დავლაპარაკო, 10 დღეში თქონდა უკან აღარასოდეს აღარ ბრუნდები ხარ. და როდესაც აი ასე იწყებ ცხოვრებას, დარბი ხარ, ზოგი ღიაცის ქვეშ, ზოგი არ ვიცი სადაც უნდა, აი ესე იყვებები, აღარ ეწევი. ხვდები რომ აი ეს უნიშნელი სხეული გიყვარდება მოკეთ. აი ყველაზე მთავარი არის რომ ჩვენ სხეულთან კონტაქტი დავამყაროთ რა მოკეთ. როდესაც ჩვენი სხეულის გესმის, რას გრძნობს, როდესაც ეს აი ნაოჭიანათაც გიყვარს, ჭაღარაც გიყვარს. წელიწად ახوره რაც სიგარეტს თავი დავანებე. თუ ათულა იქედან იწება რომ დავიწყე მცდელობა ჯანსაღი ცხოვრებისკენ, მაშინ დაახლოებით გასული წლის სექტემბერში დავანებე თავი სიგარეს და ეს იყო პირველი ნაბიჯი. მერე მეორე ნაბიჯი, მაგრამ მე აი 6 თვე ვარჯიშობ. აი დაახლოებით 3-4 თვეა ყובהზე ესა გადავედი, თუმცა მანამდე მქონდა მცდელობები რაღაც. ანუ ხო, გრძელვადიანი პროცესი. მე დიდი ხანი აღარ ავწონი ვარ. არ აქვს მნიშვნელობა რამდენი კილო ვარ. მე მომწონს როგორც გამოვიყურები და ეხა ის რო კიდე 800 გრამი მომიმატე, 700 გრამი მოვიკელი, აი არ მადარდებს რა. მთავარია როგორ ხასიათზე ვარ, რას ვასხივებ. როდესაც გასახთომად ვიყავი დიეტაზე, ყოველთვის ვარღვევდი. იმიტომ რომ არ არსებობს მოციცქნიდი მაინც რაღაცას და როდესაც იცი რომ ეს არ ვარ გადაცუდია, აბსოლუტურად აბსოლუტურად სხვა საფეხურია მე შენ ცხოვრებაში. ასეთი ბოროტი რაღაცები ძდევს ჩვენთან. მე ვამბობ ამას ნანუკა, რომელიც კილს ხედავ და ხა ეს არის ჩემი და ცომის სიყვარული, არის საყოველთაო ცნობილი ხა. ნუ შემეძლო 8 ფუნთუშა მეჭამ, აი 8 ემხელა ფუნთუშა, 10 ფუნთუშა და არაჟანი მეჭამ და აი საერთოდ აღარ. ძალიან მნიშვნელოვანია ამიტომაც აი ეს. აი აქ რას გადავწყვიტავთ ყველაფერში. ჯანმრთელობა, ყובה, ცხოვრება, მიზანმიმართულ ყველაფერში მთავარი არის რომ ჩვენ მივიღოთ გადაწყვეტილება, აი აქ და მე უკვე თავად გვეხმარება ფსიქიკაც ტვინიც და ყველაფერი. ჩემ შემთხვევაში მთავარი ამბავი არის გლუტენის გარეშე ცხოვრება, რომელიც დავიწყე ცოტა ხნის წინ. ამ ქოქოსისეც გამომიყენებ, მე არ მეყვარს ძალიან ცხიმი. როდესაც მე საჯაროდ არასატელევიზიო თუ როდესაც ხალხში საუბარი დავიწყე ამ პრობლემაზე, პანიკურ შეტევებზე თუ როგორ ჩფოთვაზე, რაც კი ნევროზია მოკლედ ეს, რა მოდი ესე თქვა და ნევროზის გამოვლინებას მე რაღაცა სხვადასხვა ფორმები აქვს, ხან ჩფოთვით, ხან შეტევით და ასე შემდეგ. მაშინ ირჩი ეს მოკლედ და მითხეს რომ მოდი გეცადავ, იმიტომ რომ ეს კუჭნაწლავის პრობლემებთან პირდაპირ კავშირშია მიბმული
ძალიან გავს სიმპტომები. Ну, ორი გზა იყო, რომ უნდა ჩამეტარებინა. Ან გამოკვლევები, გლუტენის მიუღებლობა აქვს თუ არა ჩემს ორგანიზმს, ასეთი გამოკვლევა ტარდება. Ან მეორე შემთხვევა იყო, რომ პირდაპირ შემეძლო გადასულიყავი გლუტენი, რას ნიშნავს? Глутеини ეს არის მცენარეული წარმოშობის მარცვლეული ცილა, რომელიც ხორბლის, ჭვავის, ქერის, შვრიისა და ფეტვის შემადგენლობაში შედის. ის გვხვდება ბურღულეულში, მაკარონში, პურში, სხვადასხვა სახის ცომეულში, ნამცხრებში, მაფინებში, ბლინებში, პიცასა და ორცხოვილებში. ასევე ის შეიძლება შეგხვდეს ისეთ პროდუქტებშიც, რომლებიც მასთან არ ასოცირდება, მაგალითად, ზეხვებში, კოტლეტებში, ნახევარ ფაბრიკატებში, კარტოფილ ფრიში, სხვადასხვა სახის ტკბილეულში, სოუსებში, მაიონეზში, კრაბის ჩხირებსა და ერთჯერად სუფებშიც კი. რა არის აუცილებელი, რომ მინდა მაყურებელს უთხრა, რომ აი შეიძლება ვერც კი ხვდებოდნენ რა სიმპტომებია გლუტენს? ანუ პირველი იწვევს სისხლში ჰემოგლობინის დონის დაწევას, გამუდმებულ თავის ტკივილს, ქრონიკული დაღლილობის შეგრძნებას, თავბრუსხვევას, გუნება განწყობის ხშირ ცვალებადობას, ტკივილს მუცლის არეში, კუჭნაწლავის პრობლემებს, დიარეასა და შებერილობას, ავტოიმუნურ დაავადებებს, კანის ქავილსა და გამონაღარს. როცა გადავწყვიტეთ, რომ ზოგადად ამ რუბრიკით დაგვეწყო და გაგვეკეთებინა რუბრიკა ჯანსაღი ცხოვრების წესი და დაგვეწყო ჩემით, ცოტა შევწუხდი, იმიტომ რომ მივხვდი რომ გლუტენზე უნდა მელაპარაკა და ვიფიქრე ხა სხვა სანამ წარმდგენს ვიპოვიდით რა და ცოტა ვფიქრობდი რომ ეხა არ არის ჩემგან სწორი, იმიტომ რომ წარმოიდგინე გუდულში ვყიდულობ ყველაფერს და უნდა მელაპარაკა სხვა სუპერმარკეტზე და ისე გამეხარდა რომ დაემთხვა რომ გუდულია ჩვენ წარმდგენ. მე პერიოდულად სახში ვაცხოვ პურს. ლელა მიცხობს ჩემი უფროს ხელება. ზოგად მოვიღო ჩემი კვერცხი, რომელიც შელახულია, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან გემრიელი საუზმეა დამჭერი. ამას მე ვეძახი მეფურ საუზმეს. მე უკვე ვარ იმიტავზე მისული, რომ მხოლოდ დილას საუზმობ მეფურად, ორნაჭერ პურს ჭამ, კვერცხს, ავოკადოს, ყავას ვსვამ ერთ ჭიქას დღის განმავლობაში და შემდეგ უკვე მივდივარ სავარჯიშოდ. ეს ნახე? ესეც გლუტენფრია. მე უკვე მთელი დღის განმავლობაში აი ციციბურა გეჩიხავთ გემანამდე. ის დატოვეთ, მაგრამ აქ მოვხდი მაყურებელს ბოდიშს. ციციბურა, მოხარშული ხორცი, აი ბოსტნეული, მწვანე ბოსტნეული ზეთად, ანუ ჯანსაღი ცხოვრების ეს და დამიჯერეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ აი როდესაც ასე ცხოვრებას დაიწყებ, დილითადრე გაღვიძებას, ჯანსაღი საჭმლის ჭამას, სოფელი დალოცული, სოფელი ირგვლივ სოფელია და ჩვენ თუ არ გვაქვს ახლობლებთან ჩავიდეთ სტუმრად. როდესაც ამ ქალაქიდან გავალთ, როდესაც ნაკლებ სტრესულ ინფორმაციას მივიღებთ, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მაგალითად პირველ ოჯახმა დამგრეო და ალბათ ამ ნანუკას ვერ მივიღებდი, ხო, რაღაცა ყველა გაჭირვება ან კრიზისი უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ რაღაცა შეთ. ეს პანიკური შეტევა თუ ნევროზი თუ შფოთვი თუ რაღაცა, ხო, მივხვდი, რომ იმხელა რაღაცა მომცაცხოვრებაში, იმიტომ რომ ალბათ ეს რო არ დამართნოდა, არასოდეს არ სიგარეს თავს არ დავანებებდი, არც ის. აქამდე ვერ მივიდოდი, მოკლედ, ახლა ხო არ არის აუცილებელი ყოველს ნევროზით მივიდეს. მინდა რომ ამ რუბრიკაში მინდა რომ ადამიანებს დავანახო სხვა ადამიანები როგორ ცხოვრობენ, ჯირითით, სურვით, რაღაცა სახის მოვლის სხვა საშუალებებით, ნემსების მიღმა. აი ჯანსაღად, აი ძალიან ჰაეროვნად, როგორ ხარ ესე ბედნიერი, ძალიან კარგი, როგორ შეგვიძლია შენი თავი უნდა იპოვო რა.